რუსეთის ცისასტიკი ახსოვს საქართველოსაც საკურორტო ზონის ნაცვლად საომარი მოქმედებების ეპიცენტრში. კრწანისის ყაყაჩოების მიხედვით გადაღებული ფილმი, რომელიც ჩინდისის გმირებს ეძღვნება. ნამუშევარი ბავშვობის 4 მეგობრის ისტორიაზეა, რომლებიც 2008 წლის აგვისტოში ზღვაზე დასასვენებლად ბიდიან, თუმცა ომის რეალობის პირისპირ აღმოჩნდებიან. 25 წუთიან ფილმს გია ანჩელის მუსიკა აფორმებს. მაშინ როცა ბავშვობის მეგობრები ზაფხულში ბათუმში წასასვლელად ემზადებიან, ყველა გეგმა იცვლება. ისინი 2008 წლის აგვისტოს ყველაზე ცხელ წერტილში საომარი მოქმედებების ეპიცენტრში აღმოჩნდებიან, სადაც რუსების მიერ დაგეგმილ ჩასაფრებაში მოყვებიან. იქიბადებიან გმირები, რომლებიც სამუდამოდ რჩებიან მეხსიერებასა და ისტორიაში. რამდენი ხარ თქვენ ხოლმე? კრწანისის ყაყაჩოები ფილმი თბილისის ციფრული სივრცის გუნდმა ლადო ასათიანის ლექსის მიხედვით გადაიღო, რომელიც საქართველოს უახლეს წარსულს კიდევ ერთხელ გვახსენებს. 25 წუთში ჩატეული ქართველი ბიჭების გმირობის ამბავი, რომელსაც შემოქმედებითი ჯგუფი ახლა თვალს პირველად ადევნებს, შინდისის გმირების ხსოვნას ეძღვნება. მაყურებელი მიხვდება, რაზეც არის საუბარი, რადგან ფიგურირებს ნათლია და ნათლი მეგობრები, ისინიც მეგობრები იყვნენ, ჩვენი შინდისის ბიჭები. მეგობრები არ მიატოვებენ მას და როგორც რეზერვი გავლილი აქვთ ამ ბიჭებს, როგორც ხდებოდა იმ დროს, და ჩააკითხავენ საბრძოლო მოქმედებების ადგილას. 13 პლუსია, მინდა აღნიშნო, რომ მაინც ბავშვებმა უნდა ნახონ და იმდენად ძიმეა, შეიძლება რომ არ ყოფილიყო. ეს არ არის რეალური ამბის სცენარი. შინდისის გმირების ისტორია ფილმს ფონად გასდევს. კრწანისის ყაყაჩოებში ისმის გია ანჩელის მუსიკა, რომლის ახალი არანჟირებაც ამ ფილმისთვის გაკეთდა. მინდოდა ყველასთვის გვეთქვა მხოლოდ ერთი, რაც ფილმის სლოგანიც არის, რომ ჩვენ სიცოცხლეზე ვთქვით უარი. ნებისმიერი ქართველი მე ესე ვთვლი, რომ ზად არის საკუთარი სამშობლოსთვის თავი გასწიროს და მისი ყველაზე ძვირფასი, რაც გააჩნია სიცოცხლე, დათმოს იმისთვის, რომ სამშობლო იყოს თავისუფალი. ისტორია 2008 წლის გმირებზე კარგად იციან და ახსოვთ მსახიობებს, რომლებსაც მაყურებელთან სათქმელი მხოლოდ ერთი აქვთ. ფილმის მთავარი სათქმელი ის არის, რომ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ ჩვენი მტერი ვინ არის და ასევე მეგობრობა ეთ გვერდში დგომა ადამიანებმა ერთმანეთის. 2008 წელს ცუდად მახსოვს, 6 წელს ვიყავი. თან წარმოშობით ოკუპირებული ზონიდან ვარ მე. ბიძაჩემი, ვისი მოსახელეც ვარ აფხაზეთის ომშია გარდაცვლილი 19 წლის. და ნუ ჩემთვის ისეთი თემა იყო ეს, რომ არ შემეძლო, ანუ ამით ცუდად გამეკეთებინა. თბილისის ციფრული სივრცე ფილმის პრემიერაზე მაყურებელს იუნკერთა ხსოვნის დღეს ელოდება. დღეიდან მიმდინარე ექსპოზიციასთან ერთად დამთვალიერებელი ქართულ ოთახში შემეცნებითი ნებით საგანმანათლებლო და პატრიოტულ ფილმს კრწანისის ყაყაჩოებს ნახავს. გასტრონომიული ზეიმის